აჭარაში არსებული ვითარებით რომ დავიწყოთ, ბატონო პრემიერო, საკოორდინაციო შტაბის სხდომა გაიმართება, რა საკითხებს გაგიხილავთ ამჯერად და რა პრობლემები აღმოიფხვრა და რა არის დარჩენილი? ნუ იცით რომ ძირითადად გურიაზე ვართ კონცენტრირებული, გამომდინარე იქიდან რომ ყველაზე მეტი პრობლემა ამ რეგიონშია, თუმცა ჩვენ გავეცანით დღეს აჭარაში არსებულ მდგომარეობას. ამ დღეების განმავლობაში ინტენსიურად წარიმართებოდა სამუშაოები, პრობლემები ყველაზე მეტად იყო, როგორც მოგეხსენებათ, ბათუმში, ქობულეთში, ასევე ხელვაჩაურში, თუმცა ინტენსიური სამუშაოების შედეგად გზები არის არსებითად გაწმენდილი, რაც შეეხება ელექტროენერგიის მიწოდებას არის ლოკალური შემთხვევები, თუმცა როგორც გვითხრეს, მაქსიმუმ ხალისთვის ყველგან იქნება უკვე ჩართული ელექტროენერგიაც. მოკლედ ინტენსიურად წარიმართება სამუშაოები და მადლობა უნდა გადავუხადოთ ყველას, რა თქმა უნდა, აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობას, ყველა სამსახურს იმისათვის, რომ ოპერატიულად იზრუნეს პრობლემების მოგვარებას. სტიქიასთან ბრძოლის პარალელურად ხედავთ, რომ ხელისუფლების ოპონენტები ავრცელებენ დეзинფორმაციას და სპეკულირებენ ამ თემით, რატომ ახსენია მას? ნუ ეს მათი ხასიათია უბრალოდ და ნუ მათი დაკვეთაა როგორც ჩანს, არ ვიცი, ჩვენ უნდა ვიყოთ კონცენტრირებული თავიდან ბოლომდე პრობლემების მოგვარებაზე და რა თქმა უნდა ნაკლები ყურადღება უნდა დავუთმოთ მათ განცხადებებს. ასე უნდა გკითხოთ სანქციებთან დაკავშირებით, ბრიტანეთის თემთა პალატა ბიძინა ივანიშვილის სანქციების დაწესებაზე საუბრობს, ამბობენ რომ კადრები მიაწოდა ოპოზიციამ. მე მინდა გკითხოთ, რა გავლენა შეიძლება ქონდეს სანქციების მუქარას ამ ქართული ოცნების ხელისუფლებას და ასევე რამდენად არის სარწმუნო და ობიექტური ოპოზიციის მხრიდან მიწოდებული ეს სანქციები? ნუ ეს შანტაჟია, რომელიც გრძელდება უკვე 3 წელია, ომის დაწყებასთან ერთად უკრაინაში ომის დაწყებასთან ერთად დაიწყო ეს შანტაჟი, ჯერ იყო დე ფაქტო სანქციები, ახლა უკვე ფორმალური სანქციებით მუქარა და შანტაჟი. ნუ ეს არ არის არავისთვის საინტერესო, უბრალოდ არის სამწუხარო რეალობა, რასაც ხაზი უნდა გაესვას. ბატონო ირაკლი, გავაგრძელებთ, ბოდიში, ამავე თემას გავაგრძელებთ. 20 ივნისთან დაკავშირებით კითხვები არა სახელმწიფოს მიმართ, არამედ საპოლიციო ძალების ხელმძღვანელის მიმართ აქვს, გიორგი გახარიაზე არის საუბარი, რაზე მეტყველებთ? ნუ თქვენ იცით რომ კითხვები ამ სპეცოპერაციასთან დაკავშირებით ჩვენც გვქონდა მე არაერთხელ მისაუბრია ამ თემაზე, თუ რატომ არ მოხდა მაგალითად იგივე წყლის შავლის გამოყენება, გაზის გამოყენება, როდესაც შეიძლებოდა ბევრად უფრო რბილი ფორმით რეაგირება იმ, ასე ვთქვათ, ანტისახელმწიფოებრივ შტურმზე, რომელიც განხორციელდა რადიკალური ოპოზიციის მხრიდან მაშინ პარლამენტის შენობის მიმართ. საინტერესოა, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი და ამას სჭირდება, მე ვფიქრობ, გამოძიება. უნდა იყოს გამოძიებული, თუ რატომ მოქმედებდა შინაგან საქმეთა სამინისტროს ხელმძღვანელი იმ ფორმით, რა ფორმითაც მოქმედებდა, რამაც გამოიწვია მძიმე შედეგები კონკრეტული ადამიანებისთვის. ეს იყო ძალიან სამწუხარო მოვლენა. კითხვები უნდა დაისვას და გამოძიებაც სჭირდება ამ ყველაფერს. ბატონო პრემიერო, თემთა პალატის საკითხს რომ დავუბრუნდე ისევ, რამდენად რელევანტურია ახლა ამაზე საუბარი, მაშინ როდესაც ვიცით რომ აი ბრიტანეთის იურისდიქციის ქვეშ ბიძინა ივანიშვილს საერთოდ არ გააჩნია ქონება. სანქციები რა გზავნილია რეალურად მაშინ როდესაც ადამიანს ქონებაც კი არ აქვს დიდი ბრიტანეთის. რეალურად ეს არის ერთგვარი უსუსური შანტაჟის მცდელობა. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ეს შანტაჟი დაიწყო 3 წლის წინ უკრაინაში ომის დაწყებასთან ერთად. თქვენ იცით, რომ კონკრეტული მოთხოვნები ქონდა ჩვენს მიმართ და მათ შორის კონკრეტული მოთხოვნები ქონდათ უშუალოდ ბატონი ბიძინა ივანიშვილის მიმართ, ხო? შანტაჟი უკავშირდებოდა ამ ყველაფერს, თუმცა, ნუ, რა თქმა უნდა, უშედეგო იყო ეს შანტაჟი, გამომდინარე იქიდან, რომ არც ბიძინა ივანიშვილი, არც ხელისუფლება მთლიანად არავითარ შემთხვევაში არ გადადგავდა არავითარი შანტაჟის პირობებშიც ისეთ ნაბიჯს, რომელიც პირდაპირ ნიშნავდა ქვეყნის განადგურებას. ჩვენ გვახსოვს, როდესაც უკრაინაში ომი დაიწყო, მაშინ იყო სხვადასხვა მოწოდებები, მათ შორის ელჩების მხრიდანაც, ხო, ადგილობრივი ოპოზიციის მხრიდან სანქციების დაწესებასთან დაკავშირებით რუსეთის ფედერაციისთვის. ახლა ქართული ოპოზიცია ამბობს, რომ მათ არასდროს არ მოუწოდებიათ ხელისუფლებისთვის სანქციების დაწესებაზე და ამბობს, რომ არც ელჩებს არ ქონიათ ეს მოწოდება. როგორ აფასებთ ამას და რატომ ფიქრობთ, როგორ ფიქრობთ, რატომ შეიცვალა ახლა ეს დამოკიდებულება და თქვენ გახსოვთ 25 თებერვლიდან დაიწყო აქციები თბილისში, რადიკალურმა ოპოზიციამ დაორგანიზა ეს აქციები და ქონდა ძირითადად ორი მოთხოვნა. ერთი იყო სანქციებთან მიერთება და მეორე ეს იყო უკრაინაში მებრძოლი მოხალისეების გაგზავნა მთავრობის ოფიციალური თანხმობით. შემდეგ მე შეგახსენებთ, რომ უკრაინის ხელისუფლებამ ამ ორი საბაბით გაიწვია ელჩი საქართველოდან, ეს მოხდა ან 28 თებერვალს, ან 1 მარტს, შეიძლება ერთი დღე შემეშალოს და ამაზეც გახსოვთ რადიკალური ოპოზიციის და მათი პატრონების რეაქცია. ხო, ისინი ამტყევნებდნენ საქართველოს ხელისუფლებას და არა უკრაინის ხელისუფლებას. არც ერთი მათგანი არ გამოსულა მაშინ და არ უთქვამს, რომ უკრაინის ხელისუფლების გადაწყვეტილება იყო უსამართლო და მოთხოვნა თავისთავად სანქციებთან მიმართებაში და ასევე. მებრძოლი მოხალისეების გაგზავნასთან დაკავშირებით, იყო აბსოლუტურად ანტისახელმწიფოებრივი. მაშინ ისინი მხარს უჭერდნენ უკრაინის ხელისუფლების ამ გადაწყვეტილებას და აკრიტიკებდნენ უფრო მეტიც საქართველოს ხელისუფლებას იმის გამო, რომ უკრაინის ხელისუფლებამ მიიღო გადაწყვეტილება ელჩის გაწვევის თაობაზე. ყველაფერი დევს ხელის გულზე, არქივი არ იშლება და ეს არქივი მეტყველებს იმაზე, რომ ისინი ითხოვდნენ სანქციებთან მიერთებას, ისინი ითხოვდნენ მებრძოლი მოხალისეების გაგზავნას, უფრო მეტიც ამბობდნენ, რომ რცხვენოდათ ქართველობის იმის გამო, რომ ჩვენ არ მივერთით სანქციებს და არ გავგზავნეთ უკრაინაში მებრძოლი მოხალისეები, რაც ნიშნავდა პირდაპირ ესკალაციას, საქართველოს ჩართვას სამხედრო კონფლიქტში. ამ მოთხოვნებს უერთებოდა მთელი რადიკალური ოპოზიცია მათი პატრონების დაკვეთით. გვარამია აცხადებს ბატონო ირაკლი, რომ მოქმედებების დროა ეს რასა იუკნევიჩი ანესთან შეხვედრის შემდეგ რა რა გეგმა შეიძლება ჰქონდეს ოპოზიციას თქვენი აზრით? ნუ გვარამია და რასა ერთად რა რესურსის მატარებლები არიან, თქვენ ძალიან კარგად მოგეხსენებათ, რა თქმა უნდა მათ არ აქვთ არავითარი რესურსი. ეს არის ცარიელი განცხადებები, ასეთ განცხადებებს ვისმენთ უკვე მრავალი წელია, შეუძლიათ აკეთონ ასეთი განცხადებები. ფაქტი არის ერთი, ქვეყანა განაგრძობს წინსვლას და განვითარებას, როგორც ეკონომიკური თვალსაზრისით, ასევე დემოკრატიული პოლიტიკური თვალსაზრისით. და მედიის კანონპროექტის რო შეგვიფასოთ, ოპოზიცია და არასამთავრობო დებები ამბობდნენ, რომ ბრიტანული მოდელის გადმოტანა ვერ იქნება ეფექტური, რადგან ეს მუშაობს ბრიტანეთში და ვერ იმუშავებს საქართველოში, როგორც შეგიძლიათ. ნუ თქვენ იცით, რომ ზოგადად მედიაში არის სერიოზული პრობლემა, მედია არის პოლარიზაციის ერთ-ერთი მთავარი წყარო, ხო? ეს არის აღიარებული პრობლემა, მათ შორის ეს პრობლემა არის დაფიქსირებული ეუთო-ოდირის დასკვნებში. ამას სჭირდება, რა თქმა უნდა, რეგულირება, თუმცა თქვენ ხედავთ, რომ ოპოზიციასთან დაკავშირებული მედია საშუალებები, თვითონ ოპოზიცია უპირისპირდება ამას. რატო? იმიტომ რომ მათ აწყობთ ციცრუის და სიძულვილის ტირაჟირება, რაც ხდება შესაბამისი მედია საშუალებების მხრიდან. ეს არ შეესატყვისება ქართული საზოგადოების ინტერესებს. ქართული საზოგადოების ინტერესებშია, რომ მან მიიღოს ობიექტური ინფორმაცია მოვლენებთან დაკავშირებით და ქართული საზოგადოების ინტერესებშია, რომ სიძულვილისგან და სიცრუისგან იყოს დაცლილი ზოგადად მედია. აქედან გამომდინარე, თუ ვინმე უპირისპირდება ამ კანონპროექტს, მას მოწონს სიძულვილი და სიცრუე, ჩვენთვის ეს არის რა თქმა უნდა მიუღებელი. არჩევნების ეგრეთ წოდებულ გაყალბებასთან დაკავშირებით გამოძიება გრძელდება, მათ შორის გამოკითხვები, თუმცა მტკიცებულებები ჯერ არავის არ წარმოუდგენია. დაასრულებს თუ არა სპეკულაციებს რეალურად ის, რომ მტკიცებულებები არავის გარეშე? ნუ ბუნებაში არ არსებობს არავითარი ფაქტი და მტკიცებულება არჩევნების გაყალბებასთან დაკავშირებით. თქვენ იცით, რომ პროკურატურა მთელი ამ დროის განმავლობაში ითხოვს ფაქტებს, ითხოვს მტკიცებულებებს, თუმცა ნული ფაქტი, ნული მტკიცებულება. ეს რა თქმა უნდა ყველაფერზე მეტყველებს. დანარჩენი არის სპეკულაციები, რა თქმა უნდა, სპეკულაციებისთვის ყოველთვის რჩება სივრცე, იმიტომ რომ ამას არ ჭირდება არავითარი კონკრეტული მიზეზი, მით უმეტეს როცა საქმე ეხება რადიკალურ ოპოზიციას, მაგრამ რეალურად ყველა ხედავს იმას, რომ არავითარი საფუძველი არ არსებობს გაყალბებაზე საუბრისთვის. კი და ფარას კანონი რო შეგვიფასოთ კიდე, რამდენად ეფექტური იქნება, რამდენად უზრუნველყოფს ეს ვარიანტი გამჭვირვალობას? ჩემი დამოკიდებულება, იცით, ამერიკული ფარას კანონის მიმართ, ეს არის საკმაოდ, ასე ვთქვათ, უხეში კანონი. მე იმედი მინდა გამოთქვა, რომ პარლამენტში ამერიკული ფარას კანონი დაიხვეწება და მოვა შესაბამისობაში ადამიანის უფლებების სტანდარტებთან. ეს იქნება სწორი მიდგომა. პირველად ვარიანტად ფარას ინიცირება იყო, რა თქმა უნდა, სწორი, თუმცა ეს კანონპროექტი საჭიროებს დახვეწას და ადამიანის უფლებების სტანდარტებთან შესაბამისობაში მოყვანას, ეს არის ბუნებრივია პარლამენტის საქმე. პაվել პერჩინსკი, ევროკავშირის ელჩი საქართველოში, აანონსებს ახალგაზრდებთან შეხვედრას კახეთის რეგიონში. მათ შორის შეხვდება ახალგაზრდა ევროპელ ელჩებს. ჩვენ ვიცით უმრავლესობის პოზიცია ამ საკითხთან დაკავშირებით, არ მიესალმებიან, იმიტომ რომ ეს შეიძლება იყოს შიდა ჩარევის მაგალითიც, ეს საკითხების განხილვა მიდის ხშირად ამ შეხვედრებზე. ეს შეხვედრაც რომ შეგვიფასოთ კიდევ ერთხელ, რა პოზიცია გაქვთ თქვენ ამასთან დაკავშირებით? ნუ არ ვიცი, ნაკლებად არის საინტერესო, თქვენ იცით, რომ ევროკავშირის ელჩი პირდაპირ ერეოდა საარჩევნო პროცესებში, როდესაც საზოგადოებას მოუწოდებდა აქტიურობისკენ ქართული ოცნების წინააღმდეგ და კოლექტიური ნაცმოძრაობის სასარგებლოდ. ეს არ არის, რა თქმა უნდა, სწორი დამოკიდებულება, თუმცა ნუ ამასთან ერთად ჩვენ შევძელით, როგორც მოგეხსენებათ, ამ ყველაფრის ფონზე უფრო სწორად არჩევნების მოგება. ნუ შეუძლია, რა თქმა უნდა, ევროკავშირის ელჩს გააგრძელოს საარჩევნო კამპანია, პოლიტიკური კამპანია, ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები გველოდება წინ, თუმცა როგორც საპარლამენტო არჩევნების შემთხვევაში, თვითმმართველობის არჩევნების შემთხვევაშიც ევროკავშირის ელჩის პრო-ნაცმოძრაობის, ასე ვთქვათ, განცხადებები ვერავითარ გავლენას ვერ მოახდენს არჩევნების შედეგებზე. ერთსაც კითხავთ, შეიძლება დავუბრუნდები ისევ უკრაინის საკითხს და სანქციების საკითხს, რაზეც ოპოზიციის ჭრილში უკვე ვისაუბრეთ. ჩვენ გვახსოვს, რომ პარტნიორების მხრიდანაც იყო მოწოდება, ხო, სანქციებში ჩართვის პროცესი. ახლა ოპოზიცია საქართველოში ამბობს, რომ პარტნიორების მხრიდანაც არ ყოფილა არასდროს მსგავსი მოწოდებები, თუმცა ადრე ესენი ციტატად და მაგალითებად მოჰყავდათ. როგორ აფასებთ ამას და თვითონ პარტნიორების ნაწილზეც რომ გესაუბროთ ამაზე? არა თუ განცხადებები არ ყოფილა, მე მინდა შეგახსენოთ ევროპარლამენტის ბოლო რეზოლუცია. მთელი ევროპარლამენტი ადგა და მიიღო რეზოლუცია, სადაც. ჩაიწერა მოთხოვნა სანქციებთან მიერთების შესახებ, ხო? ნუ რაზე აქვს საერთოდ საუბარი? მანამდე გახსოვთ თქვენ კონკრეტული პრეზიდენტების, კონკრეტული ევროპარლამენტარების და ბევრი სხვა პოლიტიკოსის თუ ბიუროკრატის განცხადება, რასაც დიდი მოწონებით ხვდებოდა რადიკალური ოპოზიცია. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ არქივი, რა თქმა უნდა, არ იშლება, არსებობს არქივი, ევროპარლამენტი გამოვიდა დაახლოებით 500 ხმით დაამტკიცა რეზოლუცია, სადაც მოითხოვა სანქციებთან მიერთება და ეს მოიწონა რადიკალურმა ოპოზიციამ. ამის შემდეგ რაზეა საუბარი, ხო? დანარჩენი ყველაფერი არის ტყუილი და სპეკულაცია. მორიგი არამეგობრული გვინდა ბიჭი გერმანიის მხრიდან საქართველოს მიმართ. ბატონო ირაკლი, გერმანიის განათლების მინისტრმა გათინა სამეცნიერო თანამშრომლობა საქართველოს. ასევე სტუდენტებს გაუკვირვა კვლევები და სოციალურ ქსელში წერს პიტერ ფეშერი გერმანიის ელჩი, რომ X-ში განმარტა გადაწყვეტილება ამჟამინდელი დაფინანსებას, მათ შორის სტიპენდიას არ შეხებიაო და თქვენ როგორ განმარტავთ ამ ნაბიჯს გერმანიის მხრიდან? ნუ არის უკვე რაც უკვე წარმავალი განათლების მინისტრი, რომელმაც გუდი მოიქნია სანამ დატოვებს თანამდებობას. ჩვენ იმედი გვაქვს, რომ მიუხედავად იმ ფონისა, რაც არის დღეს შექმნილი, გერმანიასთან გვექნება მაქსიმალურად მჭიდრო თანამშრომლობა მომავალში. თქვენ იცით, რამდენს აფუჭებენ კონკრეტული ბიუროკრატები, მათ შორის მოქმედი ელჩი, რეალურად გერმანიას ელჩი დღეს საქართველოში არ ყავს, მათ ყავთ წარმომადგენელი რადიკალურ ოპოზიციაში, სხვა არაფერი არ შეიძლება ეწოდოს გერმანიის ელჩს. ნუ ეს ვითარება უნდა შეიცვალოს, ნახოთ, ჩვენ რა თქმა უნდა მაქსიმალურად ვართ დაინტერესებული გერმანიასთან მჭიდრო ურთიერთობების აღდგენით, როგორც კი შეიცვლება მოცემულობა, მათ შორის საკადრო გადაწყვეტილებები მიიღება განსხვავებული ფორმით, მაშინვე ვფიქრობთ, რომ იქ გვექნება პროგრესი ურთიერთობებში. ბატონო ირაკლი, დამატებით ირანის საჭიროებები ხო არ იკვეთება სტიქიასთან დაკავშირებით გურიასა და აჭარაში? ნუ აჭარაში არის არსებითად მოგვარებული პრობლემების ძირითადი ნაწილი, რაც შეეხება გურიაში, გურიაში რჩება მეტი პრობლემა, მათ შორის გზის გაწმენდის სამუშაოები ინტენსიურად უნდა გაგრძელდეს, ეს ერთი, უნდა აღდგეს ელექტროენერგიის მიწოდება და მოსახლეობის დაახლოებით 20%-ს არ მიეწოდება დღეს ელექტროენერგია და აქ არის, რა თქმა უნდა, ინტენსიური სამუშაოები ჩასატარებელი და ჩვენ დაბრუნდებით ახლა გურიაში და რა თქმა უნდა მაქსიმალურად დავინტერესდებით არსებული მდგომარეობით და გვექნება მითითებები იმასთან დაკავშირებით, თუ სრულად როგორ უნდა გამოსწორდეს ყველა საკითხი. მადლობა.